მოგესალმებით. ჩვენ ვაგრძელებთ განხილვას, რომლის თემაც არის როგორ შევქმნათ ბრძანებით სტრიქონიდან ახალი მომხმარებლის აკაუნთი. წინა ვიდეოში ჩვენ განვიხილეთ ბრძანება add user. ამ ახლა განვიხილავთ ბრძანებას user add. აქ პატარა ტექსტური ფაილი მაქვს მომზადებული, იმისთვის რომ თანშპარგალკა იყოს გახსნილი. ახლა მოდით განვიხილოთ ეს ბრძანება. ჩვენ როგორც გვახსოვთ, user ორივე ბრძანება ადმინისტრატორის უფლებებს მოითხოვს, ანუ super user-ის უფლებამოსილებას მოითხოვს და ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ წინ sudo წინსართი, ასე ვთქვათ. თუ კი ჩვენ აგვაქვს დოლარის ნიშანი, თუ დიეზის ნიშანია, მაშინ შეგვიძლია sudo-ს გარეშეც. რო გავიხსენოთ რასაკეთებდა add user, მოდით აი უცბად გავაკეთოთ ერთი აკაუნტი sudo add user და ვთქვათ bondo. Ну, пароль მომთხოვა. მეკითხება, ანუ დაწერა რომ აგერ შევქმენი user-ი bondo, შევქმენ ჯგუფი bondo, ისე user-ი bondo და user-ი bondo ჯგუფ bondo-შია მოკლედ გაერთიანებული, home directory-ა home bondo და ну ატრიბუტები შევქმნა, მოგთხოვა პასვორდი, შევიყვანოთ რაიმე სუსტი პასვორდი. ახლა რომ არ ვიწვალოთ, 1-დან 6-მდე შევიყვანე, მე რაღაც ინფორმაციას გთხოვ, შეგვიძლია შევიყვანოთ, შეგვიძლია არ შევიყვანოთ, ენტერებით რომ გადავიდეთ და ბოლოში თუ ეთანხმებით ყველა ინფორმაციას, რომ yes დააჭრეთ, დავაჭრეთ yes-ი და ჩვენი user-ი შექმნილია. ანუ ls home-ში რომ შევიდეთ, home ვნახავთ რომ bondo შეიქმნა, ანუ და cat etc pass დაშიც რომ შევიდეთ, აგერ ქვემოთ ვნახავთ რომ bondo მოცემულია, თუმცა სანამ მასში არ დავლოგინდებით, არ შევალთ, მანამდე ვთქვათ აი ls home bondo on do ровнахот, маши ის ჩვეული ავტომატურად შექმნილი დირექტორიები, როგორც არის documents, downloads, videos, music, ჯერ არ არის. როდესაც მასში შევალთ, კონფიგურაციის დროს, აკაუნტის კონფიგურაციის დროს შეიქმნება შესაბამისი, ну, აი ეს ავტომატურად შექმნილი დირექტორიები. ეს რაც შეეხება add users. მოდით ახლა განვიხილოთ user add. საქმე ისაა, რომ ეს ბრძანება user add მოქმედებს უფრო დაბალ დონეზე, ანუ საკმაოდ ძლიერი უტილიტია, ის ავტომატურად არ ქმნის home directory-ას, თუ მას არ მიუთითებთ ოფცია any და მისი დახმარებით, ასე ვთქვათ, ოფცია ეს თუ მიუთითებთ, მისი დახმარებით ჩვენ ეგრეთ წოდებული login shell-ი განუსაზღვროთ, ანუ რომელი shell-ით იმუშავებს ეს აკაუნთი. როგორც მე ვხვდები, უფრო სწორედ აი ეს მგონია დაზუსტებით, ახლა სიმ ბოლომდე ვერ ჩავწვდი მაინც ამას, მაგრამ ну shell-ის განსაზღვრა ხდება ეს ოფციით. როგორ უნდა შევქმნათ ამ შემთხვევაში user-ი თავისი დირექტორიით და როგორ უნდა მიუთითოთ რომელი shell-ი იქნება ამ user-თან, რომელი shell-ი იმუშავებს ამ user-თან. რა თქმა უნდა, sudo-თი ვიწყებთ, user add m, ანუ დირექტორია შექმენი, დავარქვათ georgi ახალი users, მერე s-ი რო განუსაზღვროთ რომელი shell-ი იქნება და bin bash. ანუ იმუშავებს bash shell-ში. ეს აკაუნტი მოკლედ login shell-ი იქნება bash shell-ი. Enter-ს დავაჭირეთ, ვინაიდან ჩვენ პასვორდი უკვე შეყვანილი გვქონდა 15-ის შუალედში, ну არ გასულა რაღაცა ეს შუალედი. პასვორდი არ მოგთხოვა და მოდით ვნახოთ ls ეს არის ls home-ი, უნდა მენახა
home. Ager Georgi sheikna, tumsa akats Georgishi. Arikneba jer direktoriebi shekmnili, sheikneba is mkholot mashemdek rodesats daulogindebit mashi, anu shevolt am accountshi. Nakhot ekhla მისი მონაცემები ETC password file-ში მქათ ETC password. Აი ბოლოში გიორგიცაა მოცემული, საიდენტიფიკაციო მისი ეს ნომერი 1002 არის, home Georgi bin bashia გაწერილი. კი ბატონო, ყველაფერი როგორც ჩვენ გქონდა. კეთილი clear. სხვათაშორის შეიძლება მხოლოდ თუ გინდა ჩვენთვის საინტერესო user-ის შესახებ ინფორმაცია ვნახოთ, ETC შეიძლება ასეაც გავაკეთოთ. grep Georgi what ETC password და აი მხოლოდ ეს გიორგის ქვედა სტრიქონი გამოიტანა. ნუ იგივე იქნება თუ აქ ბონდოს შევიყვან, ვთქვათ. ondo და ეს tira კეთილი, მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენს ახალ ჩვენ შექმნილ ახალ აკაუნტში. და აქ შევა გიორგი, მაგრამ ოფს პაროლს აქ თხოვს. პაროლი კიდე არ გაგვიწერია. ანუ ეს სპეციალურად გავაკეთებ. თუ კი ad user-ის შემთხვევაში თვითონ ამბზანებაში პაროლს გთხოვდა, user ad-ის შემთხვევაში პაროლი ცალკე უნდა გაუწეროთ. ამიტომ დაუბრუნდეთ უკან დავით, დაუბრუნდეთ უკან და ეხლა ცალკე პასვორდი უნდა გაუწეროთ ჩვენს ახალ user გიორგის. ვირტუალ ბოქსში უმუშავ, ცოტა ნაკლები მეხსიერება მაგაწელი და დიდხანს უნდება მუშაობას. ანუ ეს როგორ მოხდება? user Georgi ყავს, ახლა გვინდა password Georgi. მოგთხოვა password for Georgi. აქაც იოლი პასვორდი. აუ პასვორდ ფორ დავით ახლა უნდა შევიყვანო ჯერ პასვორდი და ახლა ახალი პასვორდი გავუწეროთ გიორგისთვის. 1 6 1 2 3 4 5 6. პასვორდი გავუწერეთ. ანუ თავიდან მოგთხოვა ვინაიდან sudo გამოვიყენეთ, მოგთხოვა ნუ პასვორდი, რომელ აკაუნტშიაც ვართ, იმის პასვორდი მოგთხოვა და შემდეგ უბრალოდ გავუწერეთ ეს პასვორდი. ეხლა შეგვიძლია გავიდეთ, ლოგაუთი გავაკეთოთ და თამამად შევიდეთ გიორგის აკაუნტში. ახლა მიდის კონფიგურაცია ახალი აკაუნტის, ანუ იქნება როგორც გითხარით, აი ეს ავტომატურად შესაქმნელი ფოლდერები. კი ბატონო, ახლა გავხსნათ home დირექტორია და კი ბატონო, აი შე ხوارიყო გიორგიში აი ეს ფოლდერები რომ ნახეთ მაშინ, ახლა უკვე არის. კეთილი, გადავიდეთ უკან ისევ რომ ვნახოთ, თვალი გადავავლოთ ჩვენს მიერ შესრულებულ სამუშაოს და რაღაც რეზიუმირება მოვახდინოთ, რა გავაკეთეთ ამ ვიდეოში. Mm-hmm.
გავხსნათ ეს ფაილი. ჩვენ user-ი შესაძლოა გამოვიყენოთ ამჯობად ბრძანება user ID, რომელიც უფრო დაბალ დონეზე მუშაობს და არის საკმაოდ სტაბილური და კარგად მომუშავე ბრძანება. M ოფციის დახმარებით შევქმნით დირექტორია, S ოფციის დახმარებით განვსაზღვროთ, რომელი login shell-ი ექნებოდა ამ accounts. ბრძანება თვითონ გამოიყურებოდა sudo user add m. შემდეგ აქ გიორგი დავწერეთ username-ის მაგივრად, მერე s-ი და bin bash-ი. ხოლო შემდეგ ვნახეთ, რომ თუ password-ი ცალკე არ გაუწერეთ, ახალ account-ში ვერ შევალთ და შევედით, დაუბრუნდით უკან და გავწერეთ აი ამ ბრძანებით sudo password და გიორგი მიუწერეთ, გიორგის account-ს გაუწერეთ ახალი password-ი და მოახერხეთ ახალ account-ში შესვლა. შესვლის დროს მოხდა კონფიგურირება და home directory-ში გაჩნდა ავტომატურად გაჩნდა სტანდარტული ფოლდერები, დირექტორიები, როგორიც არის desktop-ი, download-ები, დოკუმენტები, ვიდეო, მუსიკა და ასე შემდეგ. სულ ეს იყო, დიდი მადლობა, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ და ლაიქეთ. მე კი გემშვიდობით მომავალ ვიდეომდე, სადაც განვიხილავთ შემთხვევას, როდესაც მხოლოდ add users გამოვიყენებთ, დაგვავიწყდება m-ისა და s-ის გამოყენება და მერე როგორ უნდა შევქმნათ home directory-ა და როგორ გავუწეროთ რომელ shell-ში რომელი shell-ი იქნება განსაზღვრელი ამ ახალი account-ისთვის. მომავალ შეხვედრამდე.